Მოსამართლეთა კონფერენციის მიერ ასარჩევ წევრებს აირჩევს მოსამართლეთა კონფერენცია. დღევანდელი 15 წევრიდან იუსტიციის საბჭოსი ჩვენი მოდელით, რომელიც მომავალ კვირაში გავა პარლამენტში, უფლებამოსილება შეუწყდება იმ 6 წევრს, რომელთაგან 4 პარლამენტის მიერ იყო დანიშნული და 2 პრეზიდენტის მიერ. რაც შეეხება მოსამართლეთა მხრიდან არჩეულ დანარჩენ წევრებს, მათ უფლებამოსილება შეუწყდებათ, მაგრამ ექნებათ საშუალება მოსამართლეთა კონფერენციაზე საკუთარი კანდიდატურები დაასახელონ კვლავ და თუ კოლეგების მხარდაჭერა ექნებათ, კვლავ დაბრუნდებიან იუსტიციის საბჭოში. რაც შეეხება პარლამენტის მიერ ასარჩევ 6 წევრს, აქაც ჩვენ სრულად ვიზიარებთ ვენეციის კომისიის დასკვნას, რეკომენდაციას და ამ 6 წევრის არჩევა პარლამენტში მოხდება 2/3 უმრავლესობით. პირდაპირ გვეუბნებიან, რომ 2/3 იყოს არჩევა, მაგრამ თუ დარჩა ვაკანტური ადგილები, მაშინ აბსოლუტური უმრავლესობით, ანუ 76 ხმით მოხდეს არჩევნები.